Vărtmă mocțez țala de sibzne romaseti uazrău mebi agar mohtese spraza sakartolus patriarcma samebași, răva agvistos kada gebise sarmetko. Misi situabis hoada shoagoara de agricues nazeli picrops romesi o eris sulieri mami șegone baheli suplebisetmi. Nazeli ki darts mnebulia roman prazis adresati rusetia, radgan certilu eli mezoplistuise schvelaze uazrău migo. Visaglia sibzne da vistuisigo omi uazrău, patriarchis kada gebise saheb, nahet nini saoarezi siujeti. Ყველასთვის ლოცულობთ, არა მარტო ქართველებისათვის, არამედ ცხვებისათვის. Გვაგვისტოს სამებაში ომში დაღუპულებისთვის ილოცეს. Патриархმა პანაშვიდი ქართველებისთვის, ოსებისთვის, აფხაზებისთვის და რუსებისთვის ერთად გადაიხადა. ქადაგებაში კი ძალა და სიბრძნე ისურვა. Ღმერთმა მოგცეს ჩვენ ძალა, ღმერთმა მოგცეს სიბრძნე, რომ ასეთი უაზრო ომები აღავიყოს, არც ჩვენთან და არც სხვაგან. Თუ აქვს უნარი შეგონების შესმენისა ხელისუფლებას, იგი ამას შეისმენს, გაიაზრებს. Experti ფიქრობს, რომ ეს სიტყვები ხელისუფლებისთვის ერის სულიერი მამის შეგონება იყო. სოსოციკარიშვილი პატრიარქის მიერ ქადაგებაში ნათქვამის გათვალისწინებას ურჩევს ყველას, ვისაც გონების დეფიციტი აქვს. Როდესაც ომს არქმევ უაზროს, ეს რომ სხვას ეთქვა, რიგით მოკვდავს, იქნებოდა ცხადია პრიმიტიული სილა ხელისუფლებისთვის გაწმილი. Მაგრამ როდესაც ამას ამბობს ქვეყნის სულიერი მოძღვარი, ბრძენკაცი, გასაგებია ეს უფრო შეგონებაა, ვიდრე გაწმული სილა. Ყველა მხარისთვის იყო გაკეთება განცხადი. ისევე როგორ თქვათ არა, საერთაშორისო ორგანიზაციები იგივე. სოსოცინცაძე პატრიარქის სიტყვების ადრესატად ყველა მხარეს, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებსაც მიიჩნევს. Თუმცა ფიქრობს, რომ ყველაზე მეტად ეს რუსეთს ეხებოდა, რადგან აგვისტოს ომი უაზრო სწორედ ჩრდილოელი მეზობლისთვის იყო. რუსეთისთვის იყო, თუ იყო უაზრო ომი. Იმიტომ რომ პრაქტიკულად ახლა რუსეთმა დააფრთხო მთელი გარე სამყარო. Და აი ეს სტრატეგიული მოკავშირეებიც კი როგორ თვითონ უწოდებდა რა, ევროპის სახით თქვათ იგივე საფრანგეთი, გერმანიაც, ესე იგი ასე თუ ისე უკვე გაცილებით ფრთხილობენ რუსეთთან ურთიერთობას. 8 აგვისტოს კვირის ქადაგება არ ყოფილა პირველი შემთხვევა, როცა პატრიარქმა ომზე ისაუბრა. აგვისტოს მოვლენებიდან დაახლოებით ერთი წლის შემდეგ მან თქვა, რომ ომი არ უნდა მომხდარიყო. Ახსენა გემი და გემის კაპიტანი, რომელმაც გამოსავალი ვერ იპოვა. Ეს არ უნდა მომხდარიყო და ეს შეიძლებოდა არ მომხდარიყო. ჩვენ ჰქონდა იმისი საშუალება, რომ აი ასე მერიდა თავი მათ პრობლემებისა. Გემი როცა მიდის ზღვაში, მან უნდა იცოდეს ხელმძღვანელმა, კაპიტანმა უნდა იცოდეს საზარეს კლდეები, რომ არ შეეხეთო. 17 დაღუპული ჯარისკაცი ერთი სოფლიდან და მემორიალი, რომელიც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის გარდაცვლილებს თანასოფლელებმა მიუძღვნეს. Ორი წლის წინ სოფელ შინდიში რუსებთან შეტაკებას ქართული არმიის 17 სამხედრო შეეწირა. Ადგილობრივების თქმით 150 ჯარისკაციდან რუსებთან ბრძოლა მხოლოდ 22-მა გაბედა. დანარჩენებმა კი ბრძოლისველი შეტაკების დაწყებამდე დატოვეს. ხუთი მათგანის გადარჩენა სოფლის მცხოვრებლებმა შეძლეს. რა მოხდა 2008 წლის 11 აგვისტოს სოფელ შინდიში? თვითმხილველებისა და ადგილობრივების მონათხრობი თემას შორენა ხვიჩია განაგრძობს. აქ არის გაჟღენთილი ქართველი ბიჭების სისხლითა, აი ეს მიწა სადაც არ დგევართ. ბადრი ხუციშვილი იგივე ახმეტა სოფელ შინდიში იმ ადგილთან ახლოს ცხოვრობს, სადაც 2008 წლის 11 აგვისტოს ქართულ და რუს ჯარისკაცებს შორის შეტაკება მოხდა. ყვება რომ სოფლის რკინიგზის სადგურთან თავიდან 150 ქართველი მებრძოლი 6 მანქანით მიიყვანეს. რუსებმა ქართველები ალყაში მოაქციეს და მათი მანქანები დაწვეს. თვითმხილველი იმ ადგილს გვიჩვენებს, სადაც შეტაკების დაწყებამდე ქართული არმიის ავტომანქანები იდგა. ხუციშვილი ყვება რომ 150-დან ბრძოლისველი მხოლოდ 22-მა არ დატოვა, მათგან 17 დაიღუპა. ხუთი მებრძოლის გადარჩენა კი ბადრი ხუციშვილმა მეგობრის და მეზობლების დახმარებით შეძლო. სიკვდილის პირას მისული მებრძოლები ახმეტას ალყა შემორტყმული ტერიტორიიდან ფარულად გამოყავდა. ყავდა დაწმული ის მიზო მალაზონია. ბოლოს ყველაზე ბოლოს მიზა გადმოიყვანა. აი ეგ უკვე დაჭრილი მქონდა ეს ტანსაცმელი სისხლიანი
Aici cum mi-am malozoni, acum au dat mereu că dau un ișe sopeci. Să căci cereva așa îi Mirza Malazoni a cartului armiz, cutnuli erterti mancanism zoliigo, romelic ruseb medacos. Padri Hutsishul medacrili Malazoni a megobreptan ertet chumat zama iuana, da sakutor sahtan, aglis hiskoș da adzunia. Matan ertet iuo și indiseri Juna Beruașulic. Da ina harogur gamuhva cartul mebzos, rusului vertin prenidemo sahleobas ieragis damiz nebadautsko. Tum sarogur stava dambobs, gakceva da dacrili zmitoveba, arcert matgan sarupikria. Se ai rocopili cu nemartlați seti ucanda ehiat, dar agața. Შეიძლება და კიდე რო გადარჩენილიყვნენ, მაგრამ პირდაპირ როგორც ვაშკაც შეეფერება, ისე შეიბნენ და ისე იბრძოლეს. Შინდისელები ომის კიდევ ერთ ისტორიას ყვებიან. 22 ჯარისკაცი თითქმის საათი და 20 წუთი ებრძოდა მტერს. ბადრი ხუციშვილის თქმით, ერთ-ერთმა მებრძოლმა ალექსანდრე ონიანმა რუსებისთვის ცოცხლად ჩაბარება სიკვდილი არჩია და ნათლულთან და რამდენიმე ჯარისკაცთან ერთად ხელყუმბარით თავი აიფეთქა. აი ეს ისინი სისხლები არიან. აი ეს Ai este iar gasha o bunisă la sisclebit. Oni ainda zoizis sisclebie e hlacet oba. Și dacă bis dastrule bișem de adgilobri, vedem că trebuie zgamut anada dacă zalu asades. Magram rus majaris ca sebma amisa șoale barmices. Ramdeni me matganit gadmosunebam holot catalicos patriarchma, Ilia meorem ședzlo. Și indisele bigirom le bis dahu pune bzgmire bad miicneven, Matihsonis pativ sacemi memorialista cu tari sahsrebit susta ce dacă bis adgilas datges. Memorial ჩვიდი მეტივე დაღუპული სამხედრო სახელი და გვარი დააწერეს, როგორც მათ ერთობლივ საძმოს აფლავს. ჯარისკაცების პირად ნივთებს კი შინდისელები მემორიალთან ახლოს, ახლაც მუზეუმის ექსპონატები ვითინახავენ. Კიდევ ერთი ხანძარი ამჯერად კომისში გასჩნდა ცეცხლმა 8 ქუჩა და 30-მდე სააგარაკო სახლი გაანადგურა. მაღალი ტემპერატურის გამო ხანძრის მსხვერპლი ჯერ ბორჯომის ხეობას, შემდეგ სოფელი აწყური და გუშინ უკვე კომისის ტერიტორია გახდა. სოფლის ნაწილი გარდაბნის მუნიციპალიტეტის ნაწილი კი თეთრიწყაროს გამგეობას ექვემდებარება. ვინ დაეხმარება დაზარალებულებს და კიდევ რა პრობლემები აწუხებთ აქაურებს? გადამწვარი კომისი დღეს სოფო დემეტრაშვილმა მოინახულა. Vahtang Zakaidze, ertertia im dazaralebul tashoris, visats komisis tpis mimdebare teritoriaze gachenili khandzris shedegat sakhli daetsva. 31 saaviatsio karkhnis dasakhlebashi tsetsxli gushin daakhloebit dghis 4 saatistvis gachnda. Adgilobrivi mtskhovreblebis tkmit damtsvaria 8 kucha, daakhloebit 5-6 kilometrze. Khandzris shedegat damtsvaria 30-amde saagarako sakhli, tivis zvinebi, shinauri tskhovelebis tavshesafari da aseve elektrogadamtsemi bozebi. Ikiți napiridan, tvis pridan, taiso. Karma, tamoi, ahla, didi balahi, cu zalian, ce zac, uzar mazar balahi. Se scriu, gacina, tlian, didi, sadrasat, metra, metra, nahevian, uzat, sahlam, domtorie. Tut mhilal tavara audit, se scriu, comisist pisana piroset, lier masit, schem gamoitvia. Karma, ihandris gavceleba, scheliche utro. Schoada sua municipalitate, din dasahmare vlad mosuli, sahandro brigadebi, hamisor saatam de stilopten, se scriu, chakrobas. Tot hismede. Apoi dau cauciu de la cine smit, haroicu, smiteli sopeliu, hanzari era sindi. Dau cauciu de egreve, nolos dau spatrus. Și va trobi ne hanzris. Tau baze da, helat gamuza, hes, ustavi din datpilisna, helat gamuza din hutimankana. Odstametertmete sa aviatio karknis da sahlebis mtschovreble biamboben, romati se dat gausat lispirobe psiuț of tschovreba. Hanzri ședegat kimatim dgomareubak idevu progauaresta. Da sahleba sarmiet odebat scali. Hșircem tchovași ca un mtschovreble psuimis scalis daleva uțap. Sopel sarts gzaus. Kumisele bitahmareba sadgilobri vheli supleba stroven. Scali arari, psuimis scalsa suavzi bakep și vam sept. Tuvari sitis. Ise ți i smo khudaro mankani tsqali chamovitanot an kalakshi tu mivdivart mashin chamogvaqs khome tsqali შემთხვევის ადგილზე გუშინ გარდაბნის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე მანჩარ ჯოხაძე და თეთრი წყაროს გამგებელი გიორგი დაუშვილი მივიდნენ. მათი თქმით შეიქმნება კომისია, რომელიც ხანძრისგან მიყენებულ ზარალს დაითვლის. ხალხს დარჩენილი ნამწოვებისგან ცეცხლის აალების და ხანძრისგან მეორების ეშინია.